მიუხედავად იმისა, მაგ ძალიან დიდ რესტორნებში, სასტუმროებში ნამუშევარი, ეხლა ამჟამად ვმუშაობ ერთ-ერთ სკოლაში, სადაც ვკვებავ ბავშვებს ჯანსაღი პროდუქტით. ეს ჩემთვის გამოწვევაა, ახალ რაღაცებს სწავლობ, ახალ კერძებს ვადგენ ბავშვებმა, რომ სწორად და ჯანსაღად იკვებოს. ჯანსაღი კვების მიმართულება ჩვენს ქვეყანაში ძალიან განსავითარებელია. მე ძალიან მოხარული ვარ ჩემი წვლილი, რომ შემაქვს ამ დიდ საქმეში და მზად ვარ ვემსახურო ჩემს ბავშვებს, გამოუმზადო ძალიან გემრიელი ჯანსაღი პროდუქტი. მე ახლა მოგიმზადებ ჩემს მიერ მოფიქრებულ ინვოლტიან სალადს, რომელიც შედგება სხვადასხვა ქვეყნის სოუსებისგან, ინგრედიენტებისგან. ეს არის ლორში გადახვეული ხაჭოს ყველი, რომელიც შეზავებულია ჟავე კიტრით და სხვადასხვა სუნელებით. ეხლა მე გავხეხავ პარმეზანს, რათა გავაკეთო კალათა, სადაც მოთავსდება ჩვენი მიერ და მომზადებული სალათი. ამ სფეროში მე უკვე ვარ 11 წელი, რაც სკოლა დავამთავრე, მას შემდეგ დავიწყე ერთ-ერთ სასტუმროში მუშაობა, სადაც სრულიად შემთხვევით მოვხდი, მეგობარმა მიმიყვანა. ისეთ დიდ ორგანიზაციაში ვიყავი, ვინ რას აკეთებ და ვერ ვიგებდი. დამავალეს ბოსტნეულის რეცხვა, გასუფთავება, რათა უკეთესად გამეგო სამზარეულოს გემო და სამზარეულო შემეცნო. 21 წლის ასაკში გავხდი შეფი სამზარეულოსი და მას შემდეგ ვაგრძელებ ჩემს პროფესიას. უფრო და უფრო ვაღრმავებ, უფრო და უფრო ბევრს სწავლობ. არ არსებობს მზარეული, რომ ყველაფერი იცოდეს. მზარეული ყოველ წუთას სწავლობს, ყოველ წამს სწავლობს. ყველა მზარეული არის ყოველთვის დაკავებული, ყოველთვის სამზარეულოშია, მით უმეტეს შემზარეული. აუცილებლად უნდა აკონტროლებდეს სამზარეულოს და აქცევდეს დიდ ყურადღებას, რათა მის სამზარეულოდან გავიდეს კარგი და გემრიელი და ჯანსაღი პროდუქტი. შემზარეული უნდა იყოს მხიარული, თავის სამზარეულო უნდა იყოს ძალიან მხიარული და მხიარულად მომზადდეს კერძები, რათა გემრიელი კერძები გამოვიდეს. აუცილებლად სიმღერა თავარია სამზარეულოში. კერძი რაც უფრო ლამაზია, მით უფრო მადისამღვრელია სტუმრისთვის, თითოეულ ადამიანისთვის. შესაბამისად ვცდილობ, რომ კერძი გამოიყურებოდეს ლამაზად. ეს ბოლოკი აფორმებს და თან გემოსაც, ლამაზ გემოსაც აძლევს. ესე ჩემი მოგონილი სალათი, რომლის რეცეპტის ესე მარტივად გაგიმხილეთ, შეგიძლიათ მოამზადოთ სახლში და მიირთვათ გემრიელად. შემიძლია სამზარეულო და ჩემი პროფესია შევადა რო მუსიკას, რომელიც არასდროს არ სრულდება და გრძელდება მთელი ცხოვრების მანძილზე. ჩემთვის ეს არის ერთადერთი პროფესია, რომელსაც არასდროს არ შევიცვლი, თუნდაც ვიღო 80 წლის, ისევ მინდა ვაკეთო კერძები, ისევ მინდა ჩემი საქმე გავაგრძელო ბოლომდე, სანამ ცოცხალი ვიქნები.